თქვენ ისეთ რამდგომარეობა ქუთაისში მოსაწესრიგებელია შენობა მისი მიმდებარე ტერიტორია და ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია საჯარო შესაბამისი სამუშაოების დაგეგმა ამას ექონდა ჩვენ საუბარი და გარდა ამისა ჩვენ უკვე განაცხადეთ რომ გვინდა ერთგვარი საჩუქარი გაუკეთოთ ქუთაისის მოსახლეობას გარდა ამისა რომ მიმდებარე ტერიტორია მოემსახურება ბუნებრივია უშუალოდ პალომებს აქუნდა შეიქმნას პარკი რომლითაც ისარგებლებს ქუთაისის მოსახლეობა რაც შეეხება თვითონ რეაბილიტაციის სამუშაოებს, არანაირად არ შეუშლის ეს სამუშაოები ხელს იმას, რომ ქუთაისში ჩატარდეს პალამენტის ხდომები, ანუ რეაბილიტაციას კავშირი არ იქნება ბუნებრივია საპალამენტო ხდომების გამართვასთან, ეს იქნება აუცილებლად უზრუნველყოფილი. რაც შეეხება კონსტიტუციას, ჩვენ ისედაც მომავალი წლის ბოლომდე, რომც გვინდოდეს, ვერავითარ შემთხვევაში ვერ ჩავატარებთ ხდომებს თბილისის პარლამენტის სასახლეში, თუმცა უფრო ხანგრძლივი ვადითაც გეგმავთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ქუთაისში დარჩენას. ეს არის ის, რაზეც საუბრობდი ჩვენ საზოგადოების წინაშე.